მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. თქვენ წინაშია სალვადორ დალის ტარო და შესაბამისად გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. უახლოესი ორი დღე. Რას ელოდებით აი ამ ორი დღისაგან? ჩანაფიქრი თქვენი. Რა მოდის? Რა მოვლენა, რა სიტუაცია, რას გიმზადებთ აი ეს ორი დღე? ვნახოთ აბა, რა სიტუაცია მოდის თქვენკენ, რა დიალოგი, რა ურთიერთობა, რა გარემოება, რა სიტუაცია და საერთოდ ეს ორი დღე როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში ენერგეტიკულად, რამდენად პოზიტიური, რამდენად ნეგატიური, რა უნდა გაითვალისწინოთ და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა. Შევხედოთ ერთი რა ინფორმაცია აქვს სალვადორ დალის ტაროს თქვენთვის. მომავალი ორი დღე, აბა ვნახოთ, შევხედოთ. ჯერ პირველ რიგში მოდით შევეკითხები, აუდიტორია როგორი განწყობით არის ახლა, ვინც მიყურებთ. მოდით ვნახოთ აბა, როგორი განწყობით ხართ თქვენ უმრავლესობაში. Თქვენი განწყობა. Ქალბატონები. ქალბატონები ძირითადად არიან შეყვარებულები და ფიქრობენ ურთიერთობის აწყობაზე, ურთიერთობიდან გასული ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნებაზე. აი ნახეთ, კვერთხების დედოფალი. აქ გამოშთით თქვენ უმრავლესობაში. Ეს იგი აუდიტორია. ჩემი აუდიტორია, ვინც მიყურებთ ახლა თქვენ, უმრავლესობა ხართ აი ამ ინტერესით. ისი დაბრუნება, ურთიერთობა როგორ წარიმართება, მოკლედ მამაკაცის ინტერესი. კარგით, შესაბამისად დავუთმობთ ჩვენს დღევანდელ საუბარსაც აი ამ თემას. უახლოესი ორი დღე. Როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში, ნახოთ. აქ ჩანხართ ესეთი სიტუაცია. დარდიანი, სევდიანი, ნახეთ, ცხრიანი ხმლებია. სიტუაცია, რომელიც გინდათ რომ მალე დამთავრდეს. გაუგებრობა. გაუგებრობა და ძალიან შემაწუხებელი, აი სულის შემაწუხებელი სიტუაცია. იცით როგორი, რომ ნერვიულობთ. მოხდა რაღაცა, ხო? ამას მოყვა ნუ პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. როდის დაბრუნდება, რას ფიქრობს, მისი ნაბიჯები დარეკავს თუ არა, მოგწერთ თუ არა და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ და დაგამშვიდოთ აქვე, რომ ეს სიტუაცია ჩაივლის. ეს სიტუაცია ჩაივლის საუკეთესოდ. ყველაზე საუკეთესო აი ვარიანტში მოგთავაზებთ სამყარო, რომელიც თქვენთვის იქნება ყველაზე აუცილებელი, ყველაზე სასარგებლო თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის. მოდით ვნახოთ აბა, რა არის ეს თქვენთვის ყველაზე სასარგებლო და ყველაზე მისაღები აბა თქვენი მომავლისთვის. მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობას თქვენთვის მოქონდა მხოლოდ, რა იცით, რაღაცა ეჭვები, კითხვის ნიშნები, ადამიანების ჩარევა. თქვენ ამ ურთიერთობაში გამარჯვებული არ ჩანხართ. იცით, ისიც არეულია თქვენს. ეს არ არის ჩამოყალიბებული ურთიერთობა. ურთიერთობა, რომელსაც არ აქვს ძირი, არ აქვს საფუძველი, გესმით? Ну, რაღაცა ესეთი სიტუაცია. შვიდიანის კვერთხები. სიტუაცია, რომელიც არის გაურკვეველი. ადამიანები არიან ჩარეულები აი ამ სიტუაციაში. ბევრი ხელი ურევია რა. ბევრი ხელი ურევია, ბევრის ინფორმაცია ურევია, ბევრის ენა ურევია. და შესაბამისად, როცა ბევრი ადამიანი არის ჩარეული ურთიერთობაში, ის ურთიერთობა ფუჭდება უმრავლეს შემთხვევაში. რაღაცნაირად ცდილობთ, რომ გამოიყვანოთ ამ ურთიერთობიდან რაღაცა. Ну, თქვენი მცდელობა არის. Ბევრი წინააღმდეგობის მიუხედავად, ბევრი დაბრკოლების მიუხედავად. სხვადასხვაგვარად მინდა გითხრათ, რომ სამყაროდან არ იმხარდაჭერა. ხარს გიჭერთ სამყარო, რომ
nu răgaz naierat, răgaz să mai îți mii gât amurtier tobi dânim turon. Tcven, găcut cuznoba, ho am pirone bism mart. Na ho taba chef gătot. Am pirone bism cuznoba, na ho tut cain bism mart. Pirone bar găur cuvânt gomare obașii. Na ho tut. Găur cuvânt gomare obașii, mart om opi pirone ba mișcore bașii schwa aravin araris. Ecepți gamosavals, dabneulia, dabneuli. Rogor moicțe sam situația și ro verer cueva. Magram minda gitrat rom, sakmaut gamut stili adamiania. Da, sfatașeris araris sudi, araris sudi adamianicit. Mașe uzlia mosmena, mașe uzlia argi megoproba gauzios partniors. Sihvarulit ce uzlia. Sfatașeris mentalurat magal doneze im opeba. Magram viața damțuelebi gavs, romlebiți icaven am pirovnebas, tkvengan tu amurtiertobisgan, nu ragața esetia, viațaebi ușlian hels. Abam nahot șevhedot, tkvengan moștit, masce șeparebuli, dam aizalian iseti krznoba tkvenși, italian geneulat ganistit tkvenam urtiertobas. Nahot șefhedot erti rashi ileba, ezeg mev saubrob or dgheze. Am or dgheshi, ezeg am ori dghis gadasakhedidan tsarsulshi, gamochnda ai eseti situatsia. Situatsia romelshits zalyan bevri adamiani apatorebs kheleps. Zalyan bevri adamiani ereva. Nu me ar vitsi zrdasruli adamianebis tskhorebashi rato unda ereodes amdeni adamiani. Magram ai am es ari albat gamonaklisi. Შემთხვევა, როცა ძალიან ბევრი ადამიანი აძლევს თავის თავს, რომ ჩაერიონ ამ ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ, შევხედოთ ერთი, თქვენკენ რა ხდება. თქვენკენ რა ხდება. Მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანის სურვილია, რომ თქვენთან იყოს. Ნახეთ, კვერთხების რაინდი გამოჩნდა. Და სხვადასხვაშორის მისი ძალიან ისეთი მკაფიო, მყარი ნაბიჯებით ჩანს, რომელსაც მოაბიჯებს თქვენკენ. Manicis rom tkven khart is vints mas surs gulit da sulit es adamin darzmunebulia tavis gznobashi modit shevkhedot aba tkven ras fikrobt ekhla ekhla ras fikrobt tkven tkven icit es misi gznobebi shveni vrat kargat icit nakhet ay ak runebi khom gagigiat runebi simboloebi ხო, მოკლედ, აი ეს თქვენ იმარჯვებთ აი ამ სიტუაციაზე. Გამარჯვებული ჩანხართ და ეს პიროვნება გიბრუნდებათ თქვენს გვერდით ჩანს. Ეს პიროვნება. Აი ნახეთ, ოჯახური თავშეყრა. Ერთად ხედავთ თქვენ კარტი. ოთხიანის კვერთხები. Მაგრამ, როგორი სიტყვაა ეს მაგრამ არა? Რა ქნაბა? Magram nahit rahteba, simhari agliat, kvens ojahs rahat snairat. Otrianis gvertrebia, titkos chans, didi siharuli, kven orivesi, didi siharuli, ertat opnit. Rahat ai modis drebi, sasiharulot, kvens horebashi. Kven chahart ertat, da ai es, rats aris ho, rats aris, da ai akshuashi chans didim, hiaruli, otri adami, otriara. Ორი ადამიანი და ამ ორ ადამიანთან ერთად ახლობლები, ნუ რაღაცა ესე. Ეს არის გასამყარებელი. Და აი ეს სიმყარე კი თქვენ უნდა შეიტანოთ ამ ურთიერთობაში. Თქვენ უნდა გააკეთოთ ეს სიმყარე. Ისე უნდა გაამყაროთ ეს ურთიერთობა, რომ ვერავინ ვეღარ ამოიღოს ხმა. Თქვენ ორივეს გინდათ ერთმანეთთან ყოფნა. Მასაც, თქვენც, რაც არ უნდა აურიონ ენები, რაც არ უნდა აურიონ ინფორმაციები სხვებმა, თქვენ მაინც ჩანხართ ერთად. Მოდით ნახოთ აბა თქვენ ერთად პერსპექტივა. თქვენ ერთად, აბა ნახოთ პერსპექტივაში როგორ ჩანხართ. თქვენ ერთად პერსპექტივაში როგორ ჩანხართ, შევხედოთ. როგორი სუფთასულის ადამიანია. Კეთილი. Მეგობრული. Თანამავე დროს ძლიერი, ვაჟკაცური. Მეოცნებეც.
მე ოცნებებს ოცნებობს ოჯახზე. Თქვენ ამოხვედით მის გვერდით, აი ნახეთ, ოცნებობს ოჯახზე, აი ეს არის ოცნება. Ოცნებობს ოჯახზე, აქ არის ოჯახიც და აქ ხართ თქვენც. Აი ესე. Ეს კიდე თვითონ იმპერატორი. Მეტი რაღა გინდათ? Დაოჯახების პერსპექტივაც ჩანს, ერთად ყოფნაც ჩანს და მეტი რაღა არის საჭირო ოჯახური ბედნიერებისთვის? Ორივეს გინდათ ერთმანეთთან ყოფნა. Ну, а ესეთი ინფორმაცია იყო, შემოკარგებოდა, რაზე ვისაუბრეთ? Ორი დღის ინფორმაცია, მაგრამ ორი დღე კი არა, ეს გონი ორი ადამიანის მთელი ცხოვრებაა, ხო? Ესე იგი, ამ ორი დღიდან, ამ ორი დღის გადასახედიდან, როგორ ხედავს სალვადორ დალის წარო თქვენს მომავალს, აი ამ ურთიერთობის მომავალს? Აი ასეთნაირად დაინახა. Აი ეს. Ასეთნაირად დაინახა თქვენი მომავალი. Თქვენი და მისი ერთად. Დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. Ვინც იწერს ტაროს არს ეხლა, ვისაც გამოწერილი აქვს, ვინც სტუმრის სტატუსით არის შემოსული, ყველას, ყველას დიდი მადლობა თქვენ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ გქონდეთ წვდომა აი ამ ვიდეო გაშლებთან, ტაროს ვიდეო გაშლებთან. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ დასვათ შეკითხვას ტაროს და მიიღებთ პასუხებს უშუალოდ იმ შეკითხვებზე. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Არ მახსოვს ტელეფონის ნომერი, შეგახსენეთ 599577343. ეს არის ჩემი მობილური ტელეფონის ნომერი. Თუ დაუშვათ WhatsApp-ში და Viber-ში ვერ ვნახოთ თქვენი მოწერილი, მაშინ დამირეკეთ. დამირეკეთ და ასეთნაირად დავნიშნოთ კონსულტაცია ტაროსთან. Minda gisurot kidev ertkhel jamrteloba, bednireba, kargat qopna da ghtis shetsvna da ghtis pavelova konodet. Momaval shekhvedramde.